ყენებს საქართველოს მოქალაქეებს. ადამიანები მიაჩნიათ ბრიყვებად და ცხვრის ფარად. როდესაც სხვადასხვა სულელური, ასე ვთქვათ, განცხადებებით უნდათ მათი შეცდომაში შეყვანა. მაგრამ არავინ არ ტყუბდება და ძალიან ცდებით, თუ ხალხზე გაქვს გავსი წარმოდგენა. გუშინ ერთი, ასე ვთქვათ, მორიგი სისულელე განაცხადა მთავრობის ხელმძღვანელმა. თურმე საწვავის გაძვირების საწინააღმდეგო აქციების უკან დგას ნაციონალური მოძრაობა. აი წარმოგიდგენიათ, ადამიანები გამოვიდნენ ქუჩაში, გააპროტესტეს ისაც ხდება და ხდება ისაც აგერ ილაპარაკა ჩემმა კოლეგამ ლარის გაუფასურებისა და ხელისუფლების არასწორი პოლიტიკის გამო და თურმე ნაციონალური მოძრაობა დგას მათ უკან. აი მართლა შოქში აღმოჩნდება ეს დეპუტატები, რომ გაიგებენ, იცით რა? ქართული ოცნების უკან ნაციონალური მოძრაობა დგას. აი ამას იტყვის ახლა ღარიბაშვილი. მთელი ეს აწლიანი დანაშაული და წარუმატებელი საქმიანობა ალბათ გადაბრალდება იმას, აქვია ნაციონალურ მოძრაობას და თურმე ჩვენ თქვენ გმართავთ. ვინაიდან თემ სოფლიოს მართავთ, ხო, უკრაინას ჩვენ მართავთ, ამერიკის კონგრესს ჩვენ მართავთ, ევროპარლამენტს ჩვენ მართავთ და თუ თემ სოფლიოს ჩვენ მართავთ, გაიწიეთ რა და გამართინეთ ეს ქვეყანა და ნახავთ მე როგორი იქნება ფასები და როგორი იქნება ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში. განცხადება ასევე დემაგოგიური, რომ თურმე მსოფლიოშიო, საქართველოში ბენზინის ფასიო 99, ასე ვთქვათ, ქვეყანას უსწრებდო. აბა უკვე ხომ შეაბრუნეთ მსოფლიოში 200 ქვეყანაა. ანუ მსოფლიოს 100 ქვეყანაში საწვავის ფასი უფრო იაფია, ვიდრე საქართველოში. კარგია ეს? რატომ არის ასე? ქართული ნაციონალური მოძრაობა კი არ დგას ამ, ასე ვთქვათ, აქციების უკან, ამ ფასების უკან. არ ვიცით ვინ დგას, მაგრამ წინ ვინ დგას, ეს ძალიან კარგად ვიცი. ფასების დისა და ხალხის გაღატაკების წინ დგას ქართული ოცნების ხელისუფლება. დგას მთავრობა და ეროვნული ბანკი, რომელიც მიუძღვება ქვეყანას უსკულისაკენ. ვინაიდან საქართველო იყო ევროპაში პირველ ადგილზე თურქეთის შემდეგ ფასების ზრდით. არც ერთ ქვეყანაში არ გაზრდილა ფასი მთელს ევროპაში. ახლა უკრაინის თემას და რუსეთის უკრაინაში აგრესიას უნდა, ასე ვთქვათ, თავიანთი წარუმატებლობა ჩამოაწერონ და იძახიან აგერ საწვავის ფასი იზრდება მსოფლიოშიო. ვერ ჩამოწერთ თქვენს წარუმატებელ მუშაობას და ქვეყნის გაღატაკებას ეგრეთ წოდებული საგარეო ფაქტორებით. ვერავინ ვერ დაამტკიცებს იმას, თუ რატომ არის საქართველოში ინფლაცია, ანუ ფასების ზრდა დღეს ზუსტად 2-ჯერ მეტი ვიდრე სომხეთში. 6.5% არის ფასების ზრდა სომხეთში. 14-მდე არის საქართველოში. რატომ? იმიტომ რომ იქ სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას აწარმოებს მთავრობა. აქ აწარმოებს არასწორ საბიუჯეტო და მონეტარულ პოლიტიკას, სადაც ძალიან დიდი ნაწილი ფულისა იხარჯება კორუფციულად. იმ პროექტებს ხმარდება, რომელიც დაკავშირებულია ქართულ ოცნებასთან. იგებენ ტენდერებში და შემდეგ ორმაგი უჯდებათ. აიღეთ აბეგერ ვაკის მარკი ახლა რა ღირდა თავიდან და რა ეღირება წლის ბოლოს. რა ღირდა ერთი სპორტის სასახლე ახალგაზრული და რა ეღირება ბოლოს. აგერ მეორე სპორტის სასახლეს ცესხლი წაუკიდეს რაღაცა და გახარებული არიან და 2-ჯერ მეტ ფას მოითხოვენ მერე. ჭავჭავაძის რემონტი რა ღირდა თავიდან და რითი დამთავრდა საბოლოოდ. რა ღირს კილომეტრის გაყვანა და რამდენი ჯდება საბოლოოდ. იპარავთ ფულს ბიუჯეტიდან. ამიტომ არის ხალხი გაღატაკებული და ამიტომ იზრდება ფასი. ქალბატონი ანა წითელიძე. მოგესალმებით, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პარლამენტი